თუ ხართ ქართველი მოქმედი ბუღალტერი და გსურთ საერთაშორისო კომპანიაში დასაქმება, მაშინ ეს კურსი თქვენთვის არის. ამ კურსით შეიტყობთ, როგორ შეიძლება, რომ თქვენი უნარები გააფართოვოთ გლობალური მასშტაბით და რატომ არის ამერიკული ბუღალტრული სტანდარტების ცოდნა ახალი კარიერული შესაძლებლობების გასაღები. დღესდღეობით უფრო და უფრო მეტი ქართველი ბუღალტერი აკეთებს არჩევანს გლობალურ კარიერაზე, რადგან იქ შესაძლებლობები მნიშვნელოვნად მეტია, ვიდრე ლოკალურ შრომით ბაზარზე. რატომ უნდა იფიქროთ საერთაშორისო კომპანიაში დასაქმებაზე? ერთ-ერთი მიზეზი არის ანაზღაურება, რომელიც გაცილებით მეტია ვიდრე ადგილობრივ ბაზარზე. მეორე მიზეზი, რა თქმა უნდა, პროფესიული ზრდის შესაძლებლობა. ასევე სამუშაო და პირადი ცხოვრების დაბალანსების საშუალება და კარიერული სტაბილურობა და წინსვლის პერსპექტივა. რა სარგებლობას მოგიტანთ ეს კურსი? კურსის ფარგლებში გაეცნობით ამერიკული კომპანიის ბიზნეს ფორმებს და საგადასახადო ვალდებულებებს, საგადასახადო სისტემას, ბიზნეს კომუნიკაციას, ფორმალურ და არაფორმალურ ურთიერთობას შიდა გუნდთან, აუდიტთან, კლიენტებთან. ასევე გავარკვევთ, რა პლატფორმები არსებობს ქართველი ბუღალტრებისთვის, რომ ადვილად დასაქმდნენ საერთაშორისო კომპანიებში. გავეცნობით ფინანსურ სტანდარტებს, რომელსაც იყენებენ ამერიკული კომპანიები და განვიხილავთ იმ ძირითად განსხვავებებს, რომელიც არსებობს ამ ფინანსურ სტანდარტებსა და საერთაშორისო ფინანსურ IFRS სტანდარტებს შორის. კურსის მეორე ნაწილი კი სრულად ეთმობა QuickBooks პროგრამას, რომელიც ამერიკული მცირე და საშუალო კომპანიებისთვის წამყვანი ბუღალტრული პროგრამაა და ხშირად გვხვდება ონლაინ პლატფორმებზე. ხშირად ითხოვენ QuickBooks-ის მცოდნე ბუღალტრებს და სპეციალისტებს. მთავარი არის, რომ პროგრამა სრულად არის ქართულ ენაზე მოცემული. მესამე ნაწილი კი არის კურსის მსმენელებისთვის საჩუქრად. აქ მოცემული არის Excel-ის ყოველდღიური ბუღალტრული პროფესიული ფორმულები, რომელსაც ფინანსური ოპერაციების დამუშავებისთვის იყენებენ ბუღალტრები. აღნიშნული უნარები ხშირად განსაზღვრავს თუ რამდენად სწრაფად და ხარისხიანად შეუძლია ქართულ ბუღალტერს ამერიკული საბუღალტრო პროცესების შესრულება.